Larry Klavupas urdeba erovnuli bankis monatsemebit 1 dollari am etapze 1.89 lari ghirs. Kushines monatsemebi 1.86 lari iqo. Sakartvelos qopili premier-ministri Bidzina Ivanishvili miichnebs, rom laris kursis vardna msoplioshi dollaris gamqarebis gamoxteba. Tabulas kitvas miutitebs tu ara erovnuli valutis kursis vardna. Tavrobis ekonomikuri gundis araefektur mushaobaze Ivanishvilma upasukha rom tavroba zalian kargad mushaobs da tabulat tqvilat kharobs. Finanzministris Moadgila Georgi Kakauridze atskhadebs rom saministros ar gaachnia laris gatsvliti kursis martvis instrumenti. Misi vetkmit byudjetis shesrulebas larze gavlena ar khonia. Finanzministro vera izgves pasqvis gavlobas vera zros lartan mimartebashi, imetoro finanzministros ar gaachnia aranari instrumenti martos laris gatsvliti kursi da arts aris es finanzministros movaleoba byudjetis ze gavlena rats aris ganuli periodshi rats goks aranari gavlena ar khonia byudjetis shesrulebas larze da arts dekembris prognozebi rats aris larze uarqopit gavlena byudjetis shesrulebas ver ekneba. Საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე დავით ონოფრიშვილი მიიჩნევს, რომ ლარის ვარდნა ქვეყნის ეკონომიკის არასტაბილურობამ გამოიწვია. კომიტეტში არ გამორიცხავენ, რომ ამ საკითხებზე სასაუბროდ მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრები პარლამენტში მიიწვიონ. Ეკონომიკას თუ რა პრობლემები აქვს, ზოგადად ასე ვთქვათ, გამოიხატება ვთქვათ იგივე ლარის კურსის ამ ცვლილებაში. პრობლემები საქართველოს ეკონომიკის ამ ეტაპზე სწორედ გამოიხატა ვთქვათ გაცვლით კურსში. Გარკვეული მკურნალობა შირდება, ცხადია და არის როგორც საგარეო ფაქტორები, არის შიდა ფაქტორები, ეს მრავალფაქტორიანი პრობლემა არ არის, რომ რაღაც ერთი რამის გამო ხდება დღეს გაცვლითი კურსის ცვლილება. კომიტეტი იმიტომაც არის, პარლამენტი იმიტომაც არის, რომ უნდა მოუსმინოთ. კი, პროტესტის გეგმავთ, რომ დაიბადოთ და ეს ხარვეზე. კონკრეტული თარიღის ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ ფიქრობ, რომ საერთოდ ზოგადად არამარტო კომიტეტმა არამარტო უმრავლესობა, ზოგადად პარლამენტმა კიდევ რაღაც გინდა. საპარლამენტო უმრავლესობის კიდევ ერთი წევრი ზურაბ ტყემალაძე მიიჩნევს, რომ ლარის კურსთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა არავინ უნდა აირიდოს და ფინანსთა სამინისტროს გააჩნია საშუალებები რათა პროცესების მართვას ხელი შეუწყოს. მე არ ამგონია, რომ ვინმე უნდა აირიდოთ პასუხისმგებლობა, მათ შორის ალბათ მეც, მე ამაში მტკივნეული რა თათომ მიიღო, ვერ გეტყვით, მაგრამ ფინანსთა სამინისტროს გააჩნია ის ასე ვთქვათ საშუალებები ეროვნულ ბანკთან ერთად, რომ მთელი ამ პროცესების მართვას რაღაცნაირად ხელი შეუწყოს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მიიჩნევენ, რომ არსებული სიტუაციის გათვალისწინებით ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. გიგა ბოკერია ბიძინა ივანიშვილის განცხადებასაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ეს განცხადება არის იმის დემონსტრაცია, რომ ივანიშვილი პასუხისმგებლობას გაექცა. Უნდა დადგეს ეკონომიკური ბლოკის მინისტრების, როგორც ფინანსთა, ისე ეკონომიკის მინისტრების პასუხისმგებლობის საკითხი. ქვეყანამ უნდა გახარჯოს სავალუტო რეზერვები იმისათვის, რომ შემცირდეს ლარის გაუფასურების ტემპი, რომ ამას არ მოყვეს პანიკა მოსახლეობაში. მთავრობამ წლის ბოლომდე მაქსიმალურად უნდა შეზღუდოს ხარჯები და ეს არის მეორე, რაც მთავრობამ უნდა გააკეთოს. ამიტომ უნდა გაიცეს მხოლოდ სოციალური ხარჯები და ხელფასები და უარი უნდა ითქვას ნებისმიერ ავანსების გაცემაზე. ჩვენ გვყავს მთავრობა, რომელსაც მართავს ადამიანი, რომელიც გაექცა პასუხისმგებლობას, დაივიწყა ყველა თავისი დანაპირები, არა აქვს არანაირი ხედვა და ერთ-ერთი მუდმივად გვიცხადებს, რომ უფრო მეტი გააკეთა, ვიდრე დაპირდა ქართულ საზოგადოებას და არის კმაყოფილი ვითარებით, იმიტომ რომ მას პრობლემები პირადად არ ეხება. პირადად ივანიშვილისთვის სიტუაცია მართლაც კარგია, მაგრამ საქართველო არის კრიზისში, ეკონომიკურში, პოლიტიკურში და ეს განცხადება არის დემონსტრაცია იმისი, რომ მას ეს არ ესმის და არ უნდა რომ გაიგოს. სწორედ ამიტომ დემოკრატიული გზით ეს მთავრობა უნდა შეიცვალოს. დღეს პროდუქტებზე ფასის მატება გააპროტესტა თბილისის მერობის კანდიდატმა ნიკა მელიამაც. მელია ნავთლუხის აგრარულ ბაზარში მივიდა და მთავრობის წევრებს არსებული პრობლემის ადგილზე გაცნობისკენ მოუწოდა. იმ ფონზე, როდესაც პენსიები ვერ მოახერხეს და ვერ გაზარდეს, იწერენ მაღალ პრემიებს, ზრდიან სახელფასო დანამატებს, ლარს აუფასურებენ და რეალურად არავინ არ ფიქრობს აი ამ პრობლემაზე, რომელიც აგრარულ ბაზრებში თვითონ ეს არ არის მათი პრობლემა. ამიტომ მოუწოდებ კიდევ ერთხელ ხელისუფლებას გამოვიდნენ თავიანთი თბილი კაბინეტებიდან და ადგილზე გაერკვნენ იმ ვითარებაში, რომელიც თავათვე შექმნეს.
Sachstatis მონაცემების მიხედვით, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, სურსათის ფასები 6.2%-ით არის გაზრდილი. Გასული წლის ნოემბერთან შედარებით პროდუქტების ჯგუფებიდან ფასებმა ყველაზე მეტად სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე მოიმატა. Ბოსტნეულისა და ბახჩეულის ფასი 27%-ით არის გაზრდილი.